كوشي زاغلي بموت املاس ارتي موكودا ارتي سمدغمره وباكيم زيميام موكالاكي رومل ست تخوالي بيخ او دمك ادلبوليك ادو كروم زيميشم تخوالي بزاسا او بروس موكترز باسوخيزم جابلو باشي داكار كليس ميو سابر تخوالتا انتر مونيسيبال ورسا اجنت اوساك اسربس تخوالتا اوبلبا دام تسويل مينو دا دايتوس تخوالي بدا راوندا غاك ات تس بروفنسيس ميزنيت سيوجا تشيناخت كورشيم ცხოვრები მანანა ბუნტური ირწმუნება რომ ძაღლები მოუწამლეს ჭრელა უკვე მეორე დღე ავადაა და უმადობა აწუხებს არ იკვებება და წყალსაც არ სვავს გვიანღამით გადაუსხეს სისხლიც მკურნალობს ვეტერინარის მიერ დანიშნული მედიკამენტებით და იმედი აქვს რომ გადარჩება ბავშვებიდან ძალიან მიყვარს და შვილი მყავს ერთადერთი კუდარი და აი მთელი სრუნვა და ის ამანცება გადატანილი. ჩემი ბინა ისეთია და ჩემი კორპუსი რომ მაგას არავინ გააკეთებს. ეს არის გაკეთებული იქ. ქოხთან და წყალშია რაღაცა ჩასხმული. იცით როგორი სქელი იყო წყალი, აი როგორც კისელი რო დაგილებიათ, ხო? 1 3 4 დღის უკან შევამჩნიე რომ ეს წყალი იყო ეგეთი და მე ვიფიქრე ეთყობა მოყინული რო იყო ხომ მე მეთქი, მაგრამ ვერ მოუტვინე ამ განერვიულებულზე რომ მე ხო ვასხავდი სულ ახალ ახალ წყალს, ხო? ის უნდა ყოფილიყო თხელი. რა სიმპტომები აქვს? არ ჭამს. წეღან აღებინა კიდევაც წუხელღამე 2 საათზე ფილე მოუხარშე თავ შესაფრიდა რო წამოვიყვანეთ. ფილი მოუხარშე სულ ცოტა შეჭამა, წყალს არ ასვავდა. აი ახლა შპრიცით ვასხავ ჰუმანას ელექტროლიტებს და ეს არის ენტეროჟერმინალი ხრესი. ბუნტურის მიერ მიკედლებული ძაღლების მოწამვლის ეს პირველი შემთხვევა არ არის. ამავე მეთოდით მოუკლეს მისი ერთ-ერთი საყვარელი ძაღლი ჩორნაც. ქალიყვება რომ არის შემთხვევები, როდესაც მის ცხოველებს მანქანებსაც შეგნებულად ეჯახებენ და ცხოველებს კლავენ. ამბობს რომ ცხოველები სიყვარულს არავის ავალდებულებს, თუმცა მათვის ზიანის მიყენებას არავის აპატიებს. ამისნაირი ჭრელი Facebook-ზეც მიდევს. გოგო ძაღლი დედალი აი აქ მანქანამ დაარტყა. სოფელში ვიყავი და დამირეკეს რომ ანენაო შენი ძაღლი კვდებაო. იმის შემდეგ აი გეგონება ღმერთმა გამომიგზავნა ეს გამოჩნდა ზუსტად ეგეთი. ოღონ მამალი მთელი სიყვარული ამაზე გადავიტანე. ეს გამოჩნდა ჭრელას სიკვდილის მერე ორი კვირის მერე. აი ამაზე ძეზე დამართეს და მომიწამლეს. რეალურად ძალიან ბევრი და ხშირია უკვე. ქუჩაში ძაღლების მოწამვლა და ასევე პატრონიანი ძაღლების მოწამვლაც ხდება, სიკვდილიანობაც ხდება, წამებაც ხდება. ცხოველების მიმართ უდიერი მოპყრობა რომ გორში გახშირებულია ამბობს ცხოველთა უფლებადამცველი ირმა მთიულიშვილი მომხდარზე პასუხისმგებლობას მოქალაქეებზე და შიდა ქართლის მიუსაფარ ცხოველთა ინტერმუნიციპალურ თავშესაფრის ადმინისტრაციაზე ანაწილებს. იგი ყვება რომ სააგენტო არც ცდილობს საზოგადოებაში ცნობიერება აამაღლოს და არც ცხოველთა რაოდენობა საკონტროლოს. ასევე მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ფაქტია, რომ წლებია უკვე ათეულობით წლებია არამაღლებულა. მუნიციპალური თავშესაფარიც უნდა ზრუნავდეს ამაზე, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობა უნდა ზრუნავდეს, რომ მესმის ძალიან ბევრი ცხოველია, მაგრამ ის ცხოველები თავისით არ მოსულან იმ ადგილზე. უნდა იყოს ამაზე კანონი, რომ თავის დროზე მოხდეს ძაღლების აღრიცხვიანობა და ეს უკვე არის უკვე ეს მართლა კატასტროფაა, რომ არ ხდება კიდევ აღრიცხვიანობა, ამის სრული საშუალება გვაქვს. ელემენტარულია, რომ ეს მოვაგვაროთ და ეს ცხოველები ქუჩაში აღარ აღმოჩნდნენ, უმეთვალყუროთ. მიუსაფარ ცხოველთა მოწამვლის ფაქტებთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს ინტერმუნიციპალურ თავშესაფარში. დაწესებულების ხელმძღვანელი სამსახურში არ დაგხვდა, ადგილზე არც სხვა პასუხისმგებელი პირი იმყოფებოდა. გამომდინარე აქედან პასუხგაუცემელი დარჩა მათ მიმართ გაჟღერებული ბრალდებებით. რას ნიშნავს ვერ მოხერხდება სამსახურში არავინ არ არის კომპეტენტური პირი? კარი რო გაგვიყო შეიძლება? და რატომ არის დაკეტილი? არ უშვებ ჟურნალისტებს შენობაში? უცხო პირი არა ჟურნალისტი ვარ. მსგავსი ფაქტების რეაგირების გარეშე დატოვება ცხოველთა მიმართ დანაშაულის ჩადენის რისკებს კიდევ უფრო ზრდის. არადა არსებობს კანონი, რომელიც მძიმე შემთხვევებზე პატიმრობასაც ითვალისწინებს. ცხოველთა მიმართ უდიერი მოპყრობის პრევენციისთვის კი საჭიროა ჩატარდეს თემატური საინფორმაციო კამპანია, რომელიც მოსახლეობის ცნობიერებას აამაღლებს. თუმცა პასუხისმგებელ ორგანიზაციას ეს არც ერთხელ არ გაუკეთებია.